მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სულაბერიძე, ვაგრძელებ ვიდეო გაკვეთილების დადებას და ეს ვისაუბრებ. განვიხილავ ფრანგულ დაცვას. E4, E6, D4, D5. ეს დაბიუტი მე-17 საუკუნეებში იყო ცნობილი, მაგრამ მე-19 საუკუნეში მას სერიოზული ყურადღება მიაქციეს. ფრანგმა მოჭადრაკეებმა და ახალი სული შთაბერეს. ამიტომაც დებიუტს ფრანგული დაცვა ჰქვია. ფრანგულ დაცვაში შავები თავგამოდებით დაამაგრებენ ცენტრალური პლაცდარმს D5-ს და მტკიცე თამაშ ღებულობენ. თეთრების პაიკთა ცენტრის D4 E5-ის შექმნის შემდეგ შავები უტევენ მას F და C პაიკებით. ხოლო C ვერტიკალის გახსნით კონთამაშს აჩაღებენ ლაზიერის ფრთას. ამ დებიუტის ნაკლია კუცეროს შეზღუდული მდგომარეობა, ამიტომ შავები მუდამ უნდა სრულნავდნენ მის განვითარებას. თეთრების ბრძოლის გაგრძელების სხვადასხვა გზებია. დიდი არჩევანი აქვთ, შეიძლება ED, შეიძლება მხედარი C3, შეიძლება მხედარი D2, შეიძლება E5-იც. მოდი განვიხილოთ გაცვლითი სისტემა ED. ED. ეს სისტემა თეთრების უპირატესობას არ აძლევს. ცერვაკუს ხაზი გაიხსნა, მდგომარეობა თანაბარია. ალიოხინმა შავებისთვის მონახა განვითარების აქტიური გეგმა. D3, მხედარი C6, მხედარი E2, D6, C3, ლაზიერი H4, G3, მხედარი ლაზიერი H5, მხედარი E4, ჩო ლაზიერები, კუჟე 4 ქიში, მეფე C2, გრძელი როკი, ეტლი E1. თანაბარი თამაშით, თეთრებს შეუძლიათ სხვა გეგმის არჩევაც, მაგრამ მთავარი ის არის, რომ მათთვის ამ სისტემაში ძნელია ინიციატივისთვის ბრძოლა. იგი უფრო ყაიმის მომასწავებელია. მოდი განვიხილოთ სტეინიც ნიმცოვიჩის სისტემა. E5 სვლა. თეთრებმა ცენტრი დახურეს და სურთ მეფის ფრთის დალაშქრა. C5 ამ პოზიციაში C5 შემდეგ გვაქვს ორი საყურადღებო გაგრძელება, ესენია C3 და მხედარი C3. მოდი ვნახოთ ჯერ C3, მხედარი C6, მხედარი F3, ლაზიერი B6, Q2, ცდარია Q3. რადგან CD Q7-ის შემდეგ კუმ უკვე უკან უნდა დაიხიოს. ცხადია, არ შეიძლებოდა მხედარი კლავს D4-ს. ვინაიდან მხედარი კლავს D4-ზე ლაზიერს არ შეუძლია მხედრის აღება ღია თავდასხმის გამო. სერი კარგი. კარგი. მოდი ვნახოთ. Q2 სვლა.
მხედარი ზეშვიდი, მხედარი ასამი, CD, CD, მხედარი ხუთი, მხედარი ცეორი, ქუეშვიდი, ეტლი პეპირველი. ახუთი, თანაბარი თამაშით. ახლა განვიხილოთ მეორე ვარიანტი. მეოთხე სვლა. C3-ის ნაცვლად მხედარი C3. თეთრებს პაიკი შეწირვით, სურთ მეტოქის განვითარებაში. მეტოქის განვითარებაში გაასწრონ, მაგრამ შავები მაინც დამაკმაყოფილებელ თამაშს ღებულობს CD. Q3. მხედარი C6. Вот так იყო მხედარი C3-ის ნაცვლად. მხედარი F6-ის ათამაშო. მერია მაპატიეთ მხედარი F3. CD-ს შემდეგ Q3, მხედარი C6. Дороги. F6. Вот у них як тамашу с Q5, F6-ის ნაცვლად. F6-ზე Qb5, აქ აქ Qd7 სვლა. Куклаус C6, B3, ლაზიერი D4, ლაზიერი B6. ფრანგულ ნაცვლში თეთრებისთვის ყველაზე პერსპექტიულია მხედარი C3, მესამე სვლა, თუმცა შავებს თამაშის დიდი არჩევანი აქვთ. შემდეგ ვიდეო რგოლში ნახავთ კლასიკურ სისტემას. ავეცნობით მხედარ C3-ს. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.